Ես ამოსვლის დადებას ეს არის უდიდეს გასასწორი მაგნდელო საფაროში ჩვენთვის განსაკუთრებულად თავეთო ეს დედესის მეტე იმყოფება საქართველოში ყველა წმინდა ღვთისმშობელმა დაგლოცო გაგახარო თავისი კალთები და გაფორო ჩვენ და სულ საქართველოს ყველა წმინდა ღვთისმშობელო შეგვეწია და გაცხონე ჩვენ ამენ ღვთისმშობლის კვართის დღესასწაულს მრავალსაც სუჯამთელად დედა ღვთისმშობლის კვართი ფარავდეს სრულიად საქართველოს შეეწეს ღვთისმშობელი ფარავდეს ყველას შედობა იყოს სიკეთე იყოს ურთიერთი ყოველ და პატრიცემა ერში ბერში და რა ვიცი ყველაფერი კარგი მინდა უსურვო